მოგესალმებით. ეს არის გადაცემა პირდაპირ ეთერი და დღეს პირდაპირ ეთერთან სტუმრად ყავს Beauty Lab-ის დამფუძნებელი ქეთა ბაღაშვილი. როგორ ხარ? გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ მომიწვია და არც კი მჯერა ჩვენი ესე ბავშვობის თავგადასავლების მე რომ ესე გადაცემაში შევხედოთ სტუმრის ამბოლში. მე და ქეთა ბავშვობის მეგობრები ვართ და მეც არ მჯერა რომ ამ გადაცემის ასე თქვა რაღაც არ ვიცი ხა რეგლამენტი არ არის, მაგრამ ძირთადად ასე თქვა ცნობილი სახეები არიან სტუმრები და მიხარია რომ შემიძლია რომ მოგიწვიო და ჩემი გადაცემის სტუმარი იყო. ძალიან დიდი მადლობა. მაგასაც ვისაუბრეთ აუცილებლად რა გვაკავშირებს ერთმანეთთან. კი, თინეიჯერები ვიყავით, როდესაც ერთმანეთი გავიცანით. ერთ-ერთი ბოიბენდის ასე ვთქვათ ფანები ვიყავით და ამ დაგვაკავშირა გაგვეცნო ერთმანეთ და შემდეგ მოხდა ისე რომ ქეთა იმდენად გაიზარდა, იმდენ რაღაცას მიაღწია და ნუ მთელი მის ცხოვრება იმდენ შეიცვალა რომ დღეს შემიძლია რომ ერთი რომ მე გადაცემა მაქვს და მეორე ქეთა ჩემი სტუმარია. კი, მაგრამ ჩემი ბოლო მაინც ის არის რომ Harry Styles უნდა გავყვეც ისე რომ კი ბოლო სერიაში მაინც ერთად ურჩებით. ბევრი რამე შეიცვალა, მაგრამ ბოლო არ იცვლება ჩემი ეს. ეგ კი, მაგაში ეჭვი არ მეპარება ბავშვობაში, ბავშვობიდან ოცნებად და მიზნად ქონდა და მაშინ ის პერიოდი რომ გავიხსენოთ, მომიყევი აი ქეთას მოთხრობების პერიოდი როგორ გახსოვს თვითონ შენ? ყველაზე, რა ვიცი, სასაცილოდ და საყვარლად მახსოვს 13 წლის ვიყავი, ან 14 წლის ვიყავი, როცა დავიწყე და როცა საერთოდ აღმოვაჩინე ჩემს თავში რომ თურმე წერა მსიამოვნებდა და ეს აღმოვაჩინე, იმიტომ რომ ეს ბოიბენდი მომწონდა ძალიან, Harry Styles-ი ძალიან მომწონდა და კითხულობდი მისი ფანების მიერ დაწერილ ფანფიქშენებს მასზე. ანუ რომ კითხულობდი, არ მომწონდა ეს შინაარსი როგორ ვითარდებოდა და ნერვები მეშლებოდა ხოლმე და მეთქი მოდი რაღაც ხუში წავი, კითხვა უდგები და ჩემი დავწერ და 13 წლისამ დავიწყე ეგრე წერა და მე მთელი ზაფხული მიყვა ისე რომ წერდი, მე მომავალი 2 წელი ვწერდი. ბოლოს აღმოჩნდა რომ 10 ფანფიქშენი დავწერე და ახლობით თვითონ იყო 200 თაბახის ფურცელი ყველა One Direction-ზე და ნუ აღმოჩნდა რომ თურმე წერა ძალიან მსიამოვნებს და აი ჩემთვის ძალიან ძვირფასი პერიოდია, იმიტომ რომ და პატარა სახში აღმოვაჩინე ის რაც ეხლაც დღესაც მგონია 10 და 11 წლის მერე რომ ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი წერტილი და ყველაზე სწორი გზა არის, ასე რომ ძალიან მადლიერი ვარ მაგწელებს. და ამ დროს მე ვიყავი 10 წლის და ვკითხულობდი ყველა დაწერილ მოთხრობას და აი ჩემი ეს რაღაც სენტიმენტები კიდევ სხვანაირად შემეცვალა ზოგადად გინდათ ი ბოიბენდის მიმართ და მე რა ჩვენ ეს ფანდომი მაშინ ეხლა არ ვიცი ეგეთ რაღაცები ხდება თუ არა, მაგრამ მაშინ იყო რომ ეს ფანდომები რაღაც ძალიან მეგობრობდით და მე სხვა ასე ვთქვათ სხვა ფანდომებთან მე რაღაც პრობდით თუ რაღაც ეგეთებიც იყო და The Wanted და რაღაცა სხვა ჯგუფები რო იყო, მაგარი ჩხუბი იყო. მე მაინტერესებს აი ზოგადად შენთვის აი წერის პროცესი რა არის, რას ნიშნავს და აი რა ასკრძნობ როცა წერ. ძალიან რთული არის ჩემთვის რომ მაგაზე გიპასუხო, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გოგო ვარ და დიდი ხანია აღარ წერ და დიდი ხანია აღარ უთმობ წერას იმდენ დროს, რამდენ დროსაც უთმობდი ხოლმე ადრე, ну აი თუნდაც თინეიჯერობის დროს როცა ამდენს წერდი. თუმცა წერის დროს არ ვიცი, წერის პროცესი არის საკუთარ თავთან დაახლოების და მეგობრების ყველაზე გულწრფელი და ნამდვილი გზა ჩემთვის და ეს რაღაცა ჩვენი თავის რამდენიმე სახე რო გვაქვს, ეს ნამდვილი ჩვენი თავი და ჩვენი საჯარო თავი და ჩვენი იდეალური თავები რო არსებობს ყველა ადამიანის ცხოვრებაში, ჩემთვის აი ჩემი ნამდვილი თავი და იმ ჩემ ნამდვილ თავთან დამეგობრება და ურთიერთობა არის წერის პროცესი, მანდ ვიკეთებით ყველაზე კარგად და მაგიტო არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეგ მომენტი, როცა წერ და შემიძლია რომ უბრალოდ ჩემი თავი ვიყო და არაფერი სხვა. და sincerely ქეთაც ქონდა აღარ აქცევ როგორც ხვდი იმდენად დიდ დროს და ყურადღებას, ხო? გუშინ ღამე უცბად ესე გადამიტრიალდა თავში რომ მეთქი უნდა გავაგრძელო ბლოგის წერა და შევედი ამ ჩემ sincerely ქეთა წერტილი wordpress.com-ზე და რაღაც $50 მივათხლიშე რომ გადამეკეთებინა და wordpress-ი აღარ ქონდა და საიტი გადამეკეთებინა და მეგონა რომ მომცემდნენ ამ $50-ში თან თემებს რომლითაც ნუ ლამაზად ავაწყობდი, აღმოჩნდა რომ არაფერი არ მომცეს და მთელი ღამე თვალები დავითხარე რომ საიტი გადამეწყო და არაფერი არ გამომივიდა და ეხლა თვითონ გადაცემას ვინმე დეველოპერი უყურებს, ვისაც შევეცადები და დამეხმარება რომ საიტი ამიწყოს, რომ წერა გავაგრძელო ნორმალურად, ძალიან ბედნიერი ვიქნები, იმიტომ რომ აი რაც მქონდა აი გაწყობილი, ისიც საერთოდ გადავაკეთე და ეხლა პროსტა საიტი აღარ არსებობს, სადაც შეიძლება რომ ჩემი ნაწერები წაიკითხო. სამწუხაროდ ესეთი ვიღაცა გამოჩნდა. ხო, ანუ ჩემი თვითონ გავაკეთე საბოლოოდ. როგორც ვიცი, მოგზაურობა გიყვარს და მინდა რომ შენი ნიუ-იორკის მოგზაურობა გავიხსენოთ. სასწაულობდი ყავი წასული თორცდები ნახევარი წელი. კი, და მე მახსოვს, როდესაც ეს ერთხელ მოყევი, ესე ბლოგად გეწერა, მე ძალიან ვინერვიულე მაშინ ჩასვლაზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩასული იყავი და მე მგონი კარგახნის დაბინავებული და მე მოყევი და მე
ვერ დაწერა, ისე ქონდა აღწერილი, ძალიან ნერვიულა და უბრალოდ მე მინდა ეხა შენ მომიყვე, ჩვენი მაყურებლებისთვისაც ეგ არ წაუკითხავ. ძალიან გრძელი ისტორია და თუ არ მოგამეზრებს თავს და თუ ძალიან არ გაიწელება დრო, მაშინ მოუყვები. Ну, ჯერ პრეისტორია იმის სანამ ნიუ-იორკში წავიდოდი სასწავლებლად ძალიან გრძელი არის, ну, კავკასიის უნივერსიტეტში ვსწავლობდი ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და სულ ჩავაბარე იმ მიზნით და იმ იდეით, რომ უნდა წავსულიყავი გასვლითი პროგრამით სადმე ნუ ბალტიისპირეთში მაინც, მაგრამ არა და არ გამოცხადა ეს ბალტიისპირეთში გასვლითი პროგრამა და ერთ დღესაც აღმოჩნდა, რომ რაღაც კონკურსში გავიმარჯვე, ჟურნალისტური წერის კონკურსში, სადაც მომიწია პრაღაში წასვლა და სწავლა ერთი კვირის განმავლობაში და იქ ორი ჩემი ლექტორები იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ეს პროგრამა გაკეთებული ნიუ-იორკში და იქ რაღაცაი ძალიან ბევრი წვალების შემდეგად რაღაც დინერებზე აღმოჩნდი, რაღაცა შეხვედრებზე აღმოჩნდი, გავაცანი ჩემი თავი, გავაგზავნე ჩემი ნაწერები და ნუ ნახევარი წლის მერე მიმიღეს და გავხდი ერთადერთი international student, რომელსაც მისცეს full scholarship ანუ სრული დაფინანსება. Ну дадга, როგორც იქნა გაფრენის, რომ ნუ ჯერ ვიზა ძლივს ავიღე, бла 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 რაღაცები და მიუფრინავ და რაღაცა ფრენა გადაიდო თუ რაღაც ესეთი თურქეთში ტრანზიტული ფრენა იყო და რომ უნდა გავსულიყავი, რომ უკვე მაგვიანდებოდა ნიუ-იორკის კარიმაკლეთ რომ იკეტებოდა, წინ მედგა ვიღაც გერმანელი კაცი, რომელიც არ მატარებდა, არა და იძახდნენ რომ ნიუ-იორკის მგზავრები გამოატარეთ და ეს კაცი არ მატარებდა და მახსოვს რომ ჩემოდანი რა ხელშიაც მეჭირა ავიღე და ჩავარტყი ამ კაც ფეხებში და გავიქეცი და რომ გავიქეცი ჩავჯექი ამ თვითფრინავში და მგონია რომ ეხა ნიუ-იორკში ჩავფრინდები და თურმე ნურას უკაცრავად რა ნიუ-იორკში ჩავფრინდები, შტორმი არის ნიუ-იორკში ისეთი რომ თვითფრინავი ვერ ჯდება JFK-ში ანუ კენედის აეროპორტში და მოგვიწია დაახლოებით 2 საათი დამატებით ფრენა იმისთვის რომ ჩავფრენილიყავით ვაშინგტონში, ვაშინგტონში ვერ ჯდებოდა თვითფრინავი, იმიტომ რომ იქაც შტორმი იყო. მე ბოლოს როგორც იქნა დაჯდა, მე 1 საათი არ გვიშოვნენ თვითფრინავიდან, იმიტომ რომ სრული ქაოსი იყო. მე აღმოჩნდა რომ 50 კილო ბარგი დავკარგე, მე აღმოჩნდა რომ ნიუ-იორკში ავტობუსთან ვერ წავა, იმიტომ რომ გზარი მოყინული და შეიძლება და ამოტრიალდეს ავტობუსი. მე ვიხვეწებოდი რომ იქნებდა სასტუმრო დამიჯავშნა და ნუ ბოლოში ვარ უკვე სასტუმრო დამიჯავშნეს. მითხეს რომ გადი ხა აეროპორტიდან რაღაც H2 რაღაცასთან დადექი და იქ მოგაკითხავს მინივენი რომელიც და წაგიყვანს გზავრებს რომლებიც მიდიხართ ამ სასტუმროში. გავედი და ეს მინივენი გავიდა. და არის გარეთ -15 გრადუსი ყინვა და მე სიცივეში ვერ ვაზროვნებ. ნუ ისტერიკა მაქვს სრული, მშობლებს ვერ უკავშირდები, ამერიკ ნიუ-იორკში ვერ უკავშირდები უნივერსიტეტს, кошмари ხდება. არავინ არის ეს ადამიანი სულ ზერო ვარ ვაშინგტონში. და ვიღაც სხვა მძღოლს ვეკითხები რომ მეთქი ეს მძღოლი ამდე ხანში დაბრუნდება და ნუ ჯერ არ დაბრუნდებოდა, არ გაიყინომოდი ჩემს მინივენში დაჯექია და მეთქი ვაი მე რა კარგი ადამიანია დავჯექი და დავჯექი თუ არა მოუყევი რომ მარტო არ არავის არ ვიცნობ არავინ არის ის რო აქ ვარ რა უნდა გავაკეთო არ ვიცი ტელეფონში არ მაქვს ამერიკული ნომერი არ მაქვს ამერიკული დამტენი ტელეფონი და ჯერ მივაწოდე რომ დამიტერე მეთქი და მიტრიალდება რომ სანამ ჩემი მგზავრები გამოვლენ მოდიო შენ მიგიყვან შენ სასტუმროში იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის და მეთქი ხმერთო რა კარგი და ბედნიერი და კარგი დღე გამითენდო და რა კეთილი ადამიანები არიან და დაიძრა ეს მინივენი ანუ მინიმუმში შეხედავთ მარტო მე და მძღოლი მივდივართ ტრასაზე და მივდივართ ტრასაზე ხო თუ ახლოს არის ხო ახლოს უნდა გამოჩდეს ანუ არაფერი არ არის ცარიელი ტრასა და გვერდზე არის მარტო ეს რა ქვია forest რა მე პოდიშრე ტყე და ის ინგლისური სიტყვები ვერ მოვიფიქრე ქართულად რა იყო თორა და ეს ტყე არის გვერდზე და ეს ისტორია მაქვს ინგლისურად მოყოლილი და მაგიტო ბოდიშს ვიხდი რომ ამერია გვერდზე არის ტყე და წინ ტრასა და არაფერი არ არის რა გავაკეთო არ ვიცი უცბად მახსენდება რა შობაში და დღემდე ჩემი საყვარელი ჰობი, ჩემი საყვარელი საქმიანობა არის დოკუმენტური ფილმების ყურება, რაღაცა ის საშინაო ისტორიებზე და რაც კი ეს ისტორიები მაგნანახი, გაუპატიურებაზე, მოკლაზე, დაჭრაზე, დალეწვაზე, ნაწილებად გაყიდვაზე, იმ ქვეყანაში ვარ, ანუ საქართველოს ეგეთი რაღაცები არ ხდება ერთი წყემში რო იყო იმან გააკეთა რაღაც უბედურება, მეტი მე არ მახსენდება ეგეთი არაფერი და ვარ იმ ქვეყანაში, სადაც ეგ ყველა საშინელება ხდება, წინ არის ტრასა, გვერდზე ტყე და ეს კაცი მიდის და მე ვფიქრობ უკვე რომ ანუ არაფერს აზრი აღარ აქვს, რა კარს უყურებ რომ გამოვაღო და გადავხტე და მზადოა რომ გადავხტე და მე რეან რომ ახსენდება გარეთ როგორი სიცივეა უკვე ფიქრობ რომ ანუ არა გადახტომაც არ მინდა და მე ჩემთვის ვთქვი რომ ძალიან არ გეტკინება რაღაც აბა წიხლს უჩაარტყავ და ნუ საბოლოოდ დამთავრდა ყველაფერი ძალიან კარგად იმიტომ რომ ამ კაცმა მიმიყვანა სასტუმროში და გადმომყვა და ჩემოდნები გადმომატანინა და ხო ნამდვილად ეკუთვნის რაღაცა საუზმე და ვახშამი და ასე შემდეგ კარგად დამთავრდა მაგრამ მაგის მე არაფერს აღარ მიშინია და მაგის მე იყო ხორვატია ხორვატია დიდი ხნის მე იყო 2 წლის მე იყო მაგ ამბოში საინტერესო ის არის რომ მარტო იყავი წასული. Ну, ერთია რომ სასწავლებლად. სულ კიდე მარტო დავდივარ. ხო, ანუ სასა, ну, პირველ ნიუ-იორკში გასაგები რომ სასწავლებლად შეიძლება ხო ადამი მარტო დადიან და რაღაც, მაგრამ აი მოგზაურობაშიც გადაწყვეტა ქეთამ რომ მარტო წასულიყო და რომ საოცრებები აღმოაჩინა და გადახდა მერე, ანუ კარგის ხრიგულის ხო სათავგადასავლო მოგზაურობა იყო. შემდეგ რამდენსაც ჩვენ ფოს ვადევნებდით. რაღაცებს წერდი და გვიზიარებდი და კი. ხო, ნიუ-იორკის მერე იყო დაყოლა 2 წლის მერე.
ინფლუენსერს, მაგრამ ეგრე გამოდის ხოლმე, ეგეთი ადამიანები არიან. არა ვიცი, თუ ინფლუენსერს დამიწახებენ იმ კუთხით, რომ მე შეიძლება ადამიანებს ინსპირაცია მიუცე, რომ წავიდნენ და იმოგზავრონ და გოგოებმა მარტო იმოგზავრონ და აი გაბედონ და მაგის არ შეეშინდნენ და საკუთარი თავის გაცნობისკენ თუ მოუწოდებ ადამიანებს მოგზაურობის კუთხით. მაგ შემთხვევაში კი ბატონო დამიწახეთ ინფლუენსერი, მაგრამ აი რაღაცა კრემების და მაკიაჟის და რაღაცების ინფლუენსერი არ მინდა რომ ვიყო და არც არის ეგ ჩემი ინტერესის სფერო. ხო და ხორვატიას რაც შეეხება, უნივერსიტეტი რო დავამთავრე 2019 წელს, ჩემი ბავშვობაში საყვარელი ფილმი იყო ბრიტნის პირსი თამაშობს Crossroads ქვია, მე მგონი, სახლიდან გაიპარება ბრიტნის პირსი, მამას მიეტოვს და დედის საძებნელად წავა მეგობრებთან ერთად, თუ მარტო თუ რაღაც მოკლედ მარტო დამოგზაურობს, რაღაც ესეთი ფილმი იყო და სულ მქონდა ჩარჩენილი, რომ აი ესე უგზო უკლოდ გადაკარგული ადამიანის რაღაცა ის მქონდა რა ინტერესი მიდოდა რომ გამეკეთებინა და მანამდეც მარტო სულ მოგზაურობ, ძირითადად ყველა ჩემი მოგზაურობა მარტო არის, მაგრამ ყოველთვის მქონდა ხოლმე რეზერვაციები გაკეთებული და ვიცოდი რა სად რამდენი ხანი ჩერდებოდი და აქ გავაკეთე ესე რომ მარტო ერთი გზის ბილეთი ვიყიდე და არც ერთი რეზერვაცია არ გამიკეთებია არც ერთ ქალაქში და უბრალოდ ის ვიცოდი რომ ბუდაპეშტში უნდა ჩავფრენილიყავი და რაღაც მომენტში ხორვატიის სანაპიროებზე აღმოჩენილიყავი და ხა ძალიან გძელი ისტორია, აღარ მინდა რომ ხა ძალიან მოვაბეს რომ აყურებლებს თავი, მაგრამ ბუდაპეშტში ჩავფრინდი, იქიდან გადავედი სლოვენიაში, სლოვენიაში გავიცანი ვიღაც ადამიანები ფესტივალზე, იმათ გავყევი მე ხორვატიაში, მე ძინა კარვებში, კუნძულიდან კუნძულზე დავდიოდი კატერებით, ბორნებით, მოტოციკლებით, ანუ საოცრებები გადამხდა, საოცარი ადამიანები გავიცანი და რა ვიცი, იმედია მეყოფა ერთხელ ნებისყოფა რომ დავჯდე და ეს ან YouTube-ზე მოყვე, ან რა ვიცი, დავწერო, ან რაღაც ოქნა. უფრო მეტი დეტალით. ზოგადად დამოუკიდებელი ადამიანი ხარ, მაგრამ მაინტერესებს რა არის ის, რასაც მარტო არ გააკეთებდი, ან უბრალოდ არ გინდა რომ მარტო გააკეთო. მე მგონი ფერხად უფრო გესიამოვნება ან თუნდაც სხვა ადამიანთან, ან არ ვიცი, ძართული არის ჩემთვის მაგაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ძირთად დამოუკიდებელ ადამიანებს შეად მაგათად არ უყვართ მარტო გართობა. მე მაგათად მარტო გართობა მიყვარს ძალიან. აი, ბასიანი სანამ ღია იყო, ყოველ პარასკევს მარტო დავდიოდი, სამგზავროდ მარტო დავდივარ. რა თქმა უნდა, სიმას არ ნიშნავს, რომ მეგობრებთან არ მიყვარს გაზიარება ბედნიერების, მაგრამ აი იმას into the wild-ში არის ეს ერთი ესეთი ფრაზა, რომ happiness only real when shared, ანუ ბედნიერება მარტო მაშინ არის ნამდვილი, როცა გაზიარებული არ და მე პირიქით მგონია, ჩემთვის ყველაზე გულწრფელი და ნამდვილი ბედნიერებები იყო ისინი, რომლებიც საკუთარ თავთან მქონდა გაზიარებული და მე არ მიწევდა, რომ ჩემი თავის გარდა რამე სხვა ადამიანი ყოფილიყავი და სხვა ადამიანის მოგონებაში ჩამებეჭდა ჩემი რომელიმე ქცევა და მარტო ჩემთვის და ჩემი მოგონებებისთვის ვაკეთებდი. შესაბამისად, ძალიან მიჭირს მაგაზე პასუხის გაცემა, არ მახსენდება არაფერი, რაც აუცილებლად მინდა, რომ სხვა ადამიანთან ერთად გავაკეთო რა, ანუ ბედნიერებაშიც და გლოვაშიც ყველაზე გულწრფელ კავშირს ჩემს თავთან პოულობ ხოლმე. ძალიან მერიდება, როცა მახასიათებენ როგორც ინფლუენსერს. No, და TikTok-ს რომ ეძახიან ხოლმე, ეგეც არ სიამოვნებს. ის რაც მინდა, მაგრამ შეიძლება, ანუ საერთოდ არ გჭირდება. მინდა რომ უფრო მეტად სერიოზული ვიყო. და შეიძლება საერთოდაც არ მჭირდება, მაგრამ მგონია რომ მჭირდება, რომ უფრო მეტად აი დასტოინი ხო როგორ სიტყვაა. ვიცი რომ შენ და შენ ძალიან მეგობრობთ და მაინტერესებს რა არის ის საკითხი, რაშიც ყველაზე მეტად უგებთ ერთმანეთს. ეს არის დამავიწყდა როგორ ქვია მაგ სიტყვას ქართულად. დედა ჩემ ერთმანეთს უგებთ, თავმოყარეობა არის საკითხი, რომელშიც უგებთ უსიტყვოთ, ანუ მე ზე თავმოყარე ვარ, დედა ჩემი ზე თავმოყარე არ და ნებისმიერი საკითხი, სადაც რამე გამიფუჭებია თუნდაც ხდება თავმოყარე. იმიტომ რომ მე თავმოყარეობა შემინარჩუნებინა, ყველაფერში 100%-ით მიგებს, აი მაგაზე მეტად ვერაფერში ვარ უგებთ, მე მგონი როგორც თავმოყარეობის საკითხში. ზოდიაქოების გჯერა? მჯერო და ძალიან და თუ კიდე მოგიყვები სასაცილო ისტორიას რატომ მჯერო და მჯერო? რავი, არაფრის აღარ მჯერა საერთოდ. მჯერო და იმიტომ რომ მოკლედ 17 წლის რო ვიყავი, ერთი ბიჭი მომწონდა ძალიან. ნუ კი მომწონდა. რაღაცა და მიყვარდა თუ რაღაცა სიკვდილი და მოკლედ ამ ბიჭს არ ქონდა ჩემს მიმართ ანალოგიური გრძნობები და ვერაფრით ვერ გავიგე როგორ შეიძლება და რომ ჩემს მიმართ იგივე გრძნობები არ ქონდა და ვერაფრით ვერ გავარკვე და რომ ვიფიქრე და პასუხი ვერ მივიღე, მე აღმოჩნდა რომ თურმე ჩვენი ზოდიაქო ქოები შედიოდა ტოპ 3 ზოდიაქოში, რომლებიც ერთმანეთს ვერ ეწყობენ და მე ყველაფერი გასაგები, ანუ ზოდიაქოს ბრალი იყო, ანუ ის კი არა რომ მე არ მომწონდა და მაგიტო მჯეროდა ძალიან და ყოველდღე ვკითხულობდი ხოლმე თავის დროზე, ეხა აღარ, მაგრამ შეგიძლიათ მკითხო რა მე თუ გაინტერესებს. არა, მე მაინტერესებს უფრო აი ხო არა რაღაცებს ვკითხულობთ, რომ ეს ჩვენი ზოდიაქოს რაღაც აღწერილობა ემთხოვა თუ არა იმას, როგორ ვიქცევით ჩვენ. აი თუ წაგიკითხავს რომ ეგეთი, რომ აი
აიკითხე რა, აი ქალწულები ესეთები არიან და კი ზუსტად ესეთი ვარ. კი, მაგალითად ამბობ რომ ძალიან კრიტიკულები არიან და მე ვარ ძალიან კრიტიკული, მაგრამ ეგრე ხა რო არ მითხრა და თხის რქის რამე თვისებები წამოკითხო და არ მითხრა რომ თხის რქა არის, იქიდანაც ვიპოვე რაღაცებს. ახლა ქალწულებზე ამბობენ რომ არიან აი ძალიან ანუ შედარებით წყნარები და მშვიდები და არა ეს რაღაცა ქაოტურები, როგორიც მე ვარ და მე ყველაზე არამშვიდი და არაწყნარი ადამიანი ვარ. ამიტომ არ ვიცი. გონიერ ყველა ზოდიაქი და შეიძლება რომ რაღაც იპოვა, რასაც საკუთარ თავს მიუსადაგებ, განსაკუთრებით კარგი თვისებები. ამ ეტაპზე რა მიგაჩნია შენთვის ყველაზე მთავარ გამოწვევად? ამ ეტაპზე ჩემი ცხოვრების ყველაზე მთავარი გამოწვევა არის, რომ რეალურად გადავწყვიტო, შემიძლია თუ არა კომფორტის ზონიდან გამოვიდე და ჩემი ძალიან დიდი კომფორტი დავტოვო და ჩემი გულის თქმას გავყვე, თუ არ შემიძლია. აი, მაგ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ვარ. ძლიერი ვარ მაშინ, როცა შემიძლია, რომ რავი, ისე ვიგივე რაღაცას უნდა დაუბრუნდე. ძლიერი ვარ მაშინ, როცა შემიძლია, რომ ჩემ თავთან გავაზიარო ჩემი დადებითი და უარყოფითი ემოციები და ძლიერი ვარ მაშინ, როცა შემიძლია, რომ ადამიანების წასვლა ჩემი ცხოვრებიდან უბრალოდ ჩვეულებრივ ამბად მივიღო და ამაზე განსაკუთრებული რაღაცა ემოციები არ მქონდეს რა. შენ და შენ ძმა ყველაზე მეტად რაზე ჩხუბობთ? მე და ჩემი ძმა ბევრ რაღაცაზე ვჩხუბობთ, ეხლა ნაკლებად უფრო, იმიტომ რომ ცოტა ვუფრთხილდები მაგის ხასიათს და იმიტომ რომ გავანერვიულო ხოლმე რამეზე. მე და ჩემი ძმა ვართ ძალიან განსხვავებული ადამიანები და ძალიან ერთმანეთისგან ერთმანეთს საპირისპირო, ბავშვობიდან ეგრე ვიყავით, ყველაფერი საპირისპირო მოგწონდა და გვიყვარდა. დღეს რაზე ვჩხუბობთ, არ ვიცი. ეხა ესე არაფერზე აღარ ვჩხუბობთ. შეიძლება აი მაგალითად მე ვარ ძალიან ფეთქებადი და ძალიან მარტივად ღიზიანდები და ბრაზდები და ყვირილს ვიწყებ ჩხუბს და ასე შემდეგ და მაგაზე შეიძლება მითხრას ხოლმე რომ დაწყმევდი ხა და დაიოკენაროები და დამშვიდდი. აი ეგეთ დეტალზე რომ რაც ისედაც ჩემთვის სასარგებლო არის და არა ის რომ თავისი სურვილი და გამომდინარე მეუბნება რამეს. მე მაინტერესებს შენ თინეიჯერობას როგორ გაიხსენებ, გარდა რა თქმა უნდა რაც მოუყევით უკვე რაღაც მოთხრობებისა და რაღაც მასთან არ დაკავშირებული, ის ზოგადად შენ თინეიჯერობა? ჩემი თინეიჯერობით დიდად ბედნიერი დაკმაყოფილი არ ვარ, სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ სწავლობდი 51 სკოლაში. ეს კარგი სკოლა არის ძალიან, უბრალოდ რა ვიცი, მაშინ ესე იყო და ეხა არ ვიცი როგორ არის, რაღაცა ცოტა აროგანტული და სნობი ბავშვები სწავლობდნენ ხოლმე და რაღაცა მეც მსგავსი თვისებები მქონდა, რაც რეალურად საერთოდ არ იყო ის, ვინც ვიყავი, მაგრამ ნუ გარემო და რაღაცა საზოგადოება შენ გარშემო გაიძულებს, რომ თვითგადარჩენის ინსტინქტი ჩაგერთოს და თუ არ გინდა რომ შენ დაგჩაგრონ, მაშინ ნუ ეხა მე შეიძლება არ ჩაგრავდი სხვა ადამიანებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავდაცვითი მომენტი მქონდა, რომ რაღაცა ვინმე ისე გამახედოს და რას მიყურებ და რაღაც ესეთი მომენტები მქონდა ხოლმე და ცოტა ისე წერვა თუ რაღაც ეგეთი ბავშვი ვიყავი და ხო დიდად კმაყოფილი და ბედნიერი არ ვარ მაგ წარსულით. გასაგებია. ბიუთი ლაბერ გოგონებთან შენ დამოკიდებულებას და ურთიერთობას როგორ აღწერებ? გონია ხოლმე რომ მე ვარ კრუხი და ისინი არიან ჩემი წიწილები და უნდა დავიცვა ყველაფრისგან, ყველა აკნესგან, ყველა დამწრობისგან, რომელიც ახლა მეც დავემართ და ბევრი SPF-ი უნდა მოუმარო გზაბხულისთვის, ზამთარში უნდა ვასწავლო პილინგები როგორ გაიკეთონ. გონია რომ უნდა ვიზრუნო სულ მათზე და რაღაცა ფასტა კლება დასჭირდება, სასწრაფოდ უნდა წავიდე და სალონისგან მოვითხო, მე გადავიმტერო 1000 ადამიანი, ოღონდ ისინი კარგად იყვნენ და ბევრი ანუ აი ეს მზრუნველობის განცდა მაქვს და ძალიან მაბედნიერებს, სხვათა შორის ეგ საერთოდ არ მაწუხებს. კი არა, ეგ იგრძნობა ზოგადად ჩემი პოსტებიდანაც, აი რომ ითხოვეთ მოგიტანეთ ეს თუნდა და ტიხეის ქენი და რაღაცები, კი ეგ დასაფასებელია. მე მაინტერესებს აი თუ გეტყვიან რომ სხვებისთვის რაღაც მაგალითი ხარო, რა იქნება ისთვის, აბა რაც გენდომება რომ აი ყველაზე მეტად ჩვენგან აიღონ. სიმამაც. ძალიან მამაცი გოგო არ ასე მგონია და ეგ გამიხარდება რომ ჩემგან აიღონ. ამ გადმოსახედიდან რა არის ის რის შეცვლასაც ისურვებდი რომ შეგეძლოს? ამაზე ფიქრობდი რამდენიმე დღის წინ. რა ამ ეტაპზე რასაც შევცვლიდი არის რომ ვაფშე მთელ ჩემს ცხოვრებას შევცვლიდი. ეხლა ყველაზე ძალიან მინდა რომ ვიყო 17 წლის. არაფერთან არ ვასოცირდებოდა საერთოდ.
არცერთ საქმესთან, არცერთ ადამიანთან, არცერთ, ნუ აი 17 წლის გოგები და ვაფშე ადამიანები როგორც არის, როცა იწყებენ თავიანთი ცხოვრების შექმნას და მომეცეს საშუალება, რომ აი კალამი უბრალოდ ავიღო ხელში და ეს შეიპინგი გავუკეთო თავიდან ჩემს ცხოვრებას და საერთოდ სხვა მიმართულებით წავიდოდი და ძალიან დიდი სიამოვნებით საერთოდ არ ვიქნებოდი ასოცირებული იმ ყველაფერთან, რასაც დღეს ვარ ასოცირებული და ესეთი საჯაროს არ ვიქნებოდი რა, უფრო ბევრ ამას დავიტოვებდი ჩემთვის. მაგას შევცვლიდი დიდი სიამოვნებით. მე ახლა გვიანია უკვე. ჟურნალისტიკაზე ჩააბარე, მაგრამ ახლა პროფესიით არ მუშაობ და ეს ის შემთხვევა, როდესაც მიხვდი, რომ შენი პროფესია არ არის თუ რამე სხვა მიქონიან გავლენა, რომ რაღაც აღარ უთმობდი ხოლმე პროტოკოლს. აი ძალიან საინტერესო კითხვა არის. 3 წლის რო ვიყავი, 2 წლის რო ვიყიდე, იყავი იქით მოყოლებული, ჩანგალი მეჭირა ხოლმე ხელში თუ სხვა ვერაფრისთან ვერ ვაკეთებდი იმიტაციას და მიკროფონებით დავარბდი, ანუ ბავშვობაში რო იქიმობანას თამაშობენ და პოლიციელობანას თამაშობენ, მე ჟურნალისტობანას თამაშობდი. სულ ჟურნალისტი იმედოდა რომ ყოფილიყავი. არც განხილულა საერთოდ სხვა საკითხი. ის კი არა რომ აი 17 წლისები პატარები ვართ, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ რა გვინდა ცხოვრებაში, არ ზუსტად ვიცოდი რომ ეგ მინდოდა, ჩავაბარე და მალევე მივხვდი რომ არისო ის რაც დიდ სიამოვნებას მანიჭებდა, უბრალოდ ნუ დავიწყე ეგრევე მუშაობა და მივხვდი რომ არ მსიამოვნებდა და მერე მივხვდი რომ ცოტა იქ ის იყო, რომ ცოტა დაუფასებელი იყო, ცოტა ძალიან რაღაცა მონოპოლია ჰქონდა ძალიან ბევრ ადამიანს ამ სფეროში და რთული იყო რომ რაღაცა რეალურისთვის მიგეღწია, ძალიან დაბალანსებული ზღაურებადი და დაუფასებელი შრომა არის კიდევ ერთხელ და უცბად ჩემს ცხოვრებაში გაჩნდა ისეთი სფეროები, სადაც აღმოჩნდა გაცილებით უფრო დიდი უნარები, რომლებიც შემეძლო სწორად გამომეყენებინა და გაცილებით უფრო მეტ სიამოვნებასაც მანიჭერდა და შესაბამისად გადმოვიდა. თუმცა გული დაამწყდება იმაზე, რომ აი ომის რეპორტერი ვერ გავთი ღმერთთან, ომი გვაშოროს, მაგრამ აი ომი რო იყოს სადმე, წავიდოდი დიდი სიამოვნებით ომის რეპორტიორად. ის რასაც ვცდილობ არ შევუშინდე და არ გავექცე არის სიმარტოვე. ანუ ხო მარტო ყოფნა მიყვარს, მაგრამ თან მეშინია და ვცდილობ რომ არ გავექცე მაგას. ეს იყო ჩვენი ბლიც ინტერვიუ. შეკითხვები ამით დასრულდა, მაგრამ მანამდე ერთ რაღაც დამაბარეს და უნდა გითხრა, რომ ბიუთილად ჩვენ ზოგადად გირც გვაქვს თემატური ჯგუფები შექმნილი, ანუ როდესაც რაღაც ფეხბურთზე საუბრობენ, გირჩი მეტი ფეხბურთი არსებობს, როდესაც რაღაც ფილმებზე საუბრობენ, გირჩი მეტი კინო არსებობს და ესე შეიქმნა გირჩი მორ ბიუთი და ინსპირაცია იყო ზუსტად ჩვენი ჯგუფი, რაღაცაზე ჩამოვარდ ლაპარაკი, რომ ბიუთილებზე ლაპარაკობდით და აი ჩვენ სად ვილაპარაკოთ, ჩვენ სად ვილაპარაკოთ და ჩვენც ესე ანუ არ შემოდიან კონკურენციაში, მაგრამ აი გირჩი ესე ფილტრავთ ხოლმე სალაპარაკო თემებს და ჯგუფებს და შეიქმნა რაღაც ძალიან დიდი community, ასე თქვათ, და მითხრეს რომ ეკეთასაც უთხარია რომ ინსპირაცია იყო. ძალიან დიდი მადლობა, თუ დაგჭირდებათ დახმარება, მიგულეთ, გვერდით, არ არის პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა, შეარმიდებ და დაგვეხმარები. ეს იყო ჩვენი ინტერვიუ, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ერთ კვირაში 4 შაბათს 4 საათზე. Пока.